800 000-იანი შეადარე, ეხლა 22 მილიონიან 6-7-ს. რა მაგარი რაღაც დაგვირდა. არ გვინდა რა ეს ლოც კომბინაციონები და რაღაცეები და არხი თუნგ-თუნგები, თუნგ-თუნგი მაგარია, მაგრამ ესეთი ბანძობა თუნგ-თუნგები არ გვინდა. მეგობრებო, არხი გამოიწერეთ 1000 გამომწერზე, ეს არხი უცებ წამებში ავიყვანოთ 22 მილიონი, აი რო ვთქვი 1000 გამომწერზე ავიყვანოთ, ყველაზე მაგარი ლოს 6-7-ები დააგდო და ამიტომ უნდა ავიყვანოთ ეს, მე მგონი ნიშანია, აქ რა ხდება? აქ რა ხდება? მოდი ეს ბანძობები მოვიშოროთ, ლოს ბლოკები და 50 მილიონი. აი ეს არ ჩამიტანია ქვემოთ? თუ რა მოხდა? მოდი ეს ჩავიტანოთ ქვემოთ. მახსოვს ქვემოთ ორი დავატრიალე და არც შევხედე თურმე რა დაუგდია. დააგდო 15 მილიონი ლოს კომბინაციონი მანამდე სანამ გახსნის. რა თქმა უნდა ბანძობები და ეხლა მთავარზე გადავედით. Radioactive Los Lucky Block-ი, ადმინი, ready 250 მილიონიანი. სანამ გადავართ, წყალი დავლიოთ მეგობრებო. რა კარგი წყალია და გავუშვათ. მანამდე ეს გავყიდოთ. რა არის, რა არის? ჯობ ჯობ საჰურლას ჯობ ჯობ სიტოს. ნუ ხუთან კარგი არის, მაგარია რადიოაქტიური ეს მომეწონა, კარგი დააგდო. მაგრამ აქეთ რები გვაქვს, აქეთ რები გვაქვს, არ იცი სამანა. აბა გადავიდეთ და ვნახოთ. Lucky Block-ი, დაიმონდი, ხო, მიდი დააგდე რამე. რა მაგარია, ქრაბ ლიმონათა. Rainbow-ში მაქვს იმედი, რომ რაღაც კარგს დააგდებს. 6-7 დაიმონდი, 67 მილიონი? ეს რა არის? ეს არის ყველაზე მაგარი აქამდე რაც დაგვიგდია და წინა ვიდეოში ამბობდით ნეტა შენი იღბალი და ლაქი მომცაო. აი ესეთი ლაქი ვინმეს გაუგია? 67 6-7 და ეს რო ყოფილიყო ლოსი? არ ვიცი რა, ლოსი რო ყოფილიყო ალბათ 100 მილიონიანი იქნებოდა. Rainbow, მიდი ეხლა შენც ისეთი მაგარი რაღაც უნდა დააგდო, რომ ამ 67 6-7-ს რა? ეს რა არის? ეს რა არის? ეს რა არის? მეგობრებო, ეს რა არის?